სალმებით მე ჟურნალისტი თამნა უჩიძევა და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ახალ სეზონს ვიწყებთ და ამის შემდეგ ყოველი პარასკევი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე საარჩევნო სუბიექტებს დაეთმობათ, რადგან ჯერ რეგიონში მმართველ პარტიას მერობის კანდიდატები ოფიციალურად არ წარუდგენია. ახალი სეზონის პირველ გადაცემას მხოლოდ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთან ერთად ვიწყებთ. კვირის აქცენტის შეკითხვებს უპასუხებს ადიგენში მერობის კანდიდატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან რატი ტატალაშვილი და ასევე ადიგენში მერობის კანდიდატი ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისთვის გელა სარაშვილი. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონო, გელა თქვენით მინდა დავიწყო. თქვენ ადიგენში დასახლებულ კანდიდატებს შორის, რომელთა ვინაობაც ამ ეტაპზე უკვე ცნობილია, ხართ ერთადერთი, რომელსაც არ აქვს პოლიტიკური წარსული, პოლიტიკური გამოცდილება და პოლიტიკაში ხართ ახალბედა. როგორ ფიქრობთ, ეს თქვენ საარჩევნო ბრძოლაში, ესე ვთქვათ, უკეთ წაგადგებად და ეს თქვენ სასარგებლოდ იმოქმედებს თუ პირიქით? Ну, ჩემი აზრით, მგონია, რომ არ უნდა იყოს საზიანო იმდენად, რამდენადაც გამოცდილება მე ცხოვრებისეული უფრო მეტი მაქვს და სამსახურები მქონდა ესეთი, რომ ყოველთვის მქონდა მოსახლეობასთან ურთიერთობა. შინაგან საქმეთა სამინისტროში მრავალი წელი მუშაობდით? დიახ, დაახლოებით 17 წელი ვიმუშავე სხვადასხვა თანამდებობებზე და ვფიქრობ, რომ ეს დიდი გამოცდილება შემძინა ხალხთან მუშაობაში, ურთიერთობაში და უფრო მეტად დაგვირებული და ჩახედული ვარ მოსახლეობის ავკარგიანობაში, ასე ვთქვათ, ადგეთილ დღეობაში რა სჭირდება და რა უფრო პრივილეგირებული იქნება. ასე ვთქვათ, ზიანი ამ კუთხით არ იქნება, რადგან პოლიტიკოსი არ ყოფილა. გასაგებია. თქვენ ბატონი გელასგან განსხვავებით, თქვენი ოპონენტისგან განსხვავებით, მრავალი წელია პოლიტიკაში ხართ, რატი ამჟამად ხართ საკრებულოს წევრიც? კიდევ უფრო ახლოს ხართ ადგილობრივ თვითმმართველობასთან, კიდევ უფრო უკეთ იცით რა ხდება შიგნით. როგორ ფიქრობთ, რა არის ის მთავარი, რაც თქვენ სხვა კონკურენტებისგან და კანდიდატებისგან გამოგარჩევთ? გამარჯობათ, მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. ჩემი ოპერატორსობა, მე ვფიქრობ, არის ის შემიხედვა, რასაც მე ხ წარმოგიდგენთ. მოკლედ, ანუ აბსოლუტურად განსხვავებული ხედვა მაქვს რაიონის მოწყობასთან დაკავშირებით. ჩემი მიზანია, რომ რაიონი და მუნიციპალიტეტი თვითონ როგორც მმართველობის ფორმა გახდეს რეალურად დამოუკიდებელი. როგორ აპირებთ ამას იმ პირობებში, როცა უკვე ხელისუფლების უმრავლესობა, ესე ვთქვათ, საპარლამენტო არჩევნები ჩატარებულია, დაკომპლექტებული ყავს, ანუ თქვენ შესაძლოა აღმოჩნდეთ უმცირესობაში, ხო? ესე ვთქვათ, თან თუ იქნებით ოპოზიციური, თუ იქნებით არა, თქვენ ხართ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, ხო? აი, როგორ ფიქრობთ, აი რამდენად შეგეწყობა თამაში ხელი, რომ თქვენი ხედვის მიხედვით თვითმმართველობა ჩამოაყალიბოთ? ანუ ეს ხედვა დარწმუნებული ვარ, რომ ამას მართველი გუნდი ჩვენს საწინააღმდეგოდ გამოიყენებს სამ არგუმენტს, რომ ვინაიდან ცენტრალური ხელისუფლება და ანუ ოპოზიციური კანდიდატის არჩევის შემთხვევაში შემოსწყრება, ასე ვთქვათ, ადიგენის მოსახლეობა ცენტრალური ხელისუფლება და არაფერს არ გააკეთებს. პირიქით მე გეტყვით, რომ უფრო უკეთესია ვინაიდან. ეს არ მიგულისხმია. ანუ ჩემ შემთხვევაშიც შეიძლება ესე იყოს. კი არა, დაუცლებლად ესე იქნება და ამ არგუმენტს აუცილებლად გამოიყენებ თავის სასარგებლოდ, მაგრამ უნდა არსებობდეს ნება და ვინაიდან პირიქით მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციური კანდიდატი უფრო გამოა ხალხის პრობლემებისგან, უფრო გაითავისებს მათ პრობლემებს და შესაბამისად უფრო მომთხოვნი იქნება ხელისუფლების მიმართ. მითუმეტეს ადიგენის რეალობაში, როდესაც მთლიანად ტრანსფერზეა დაკიდებული და ადგილობრივი შემოსავალი ბიუჯეტის სახელფასო განაკვეთის მესამედსაც არ ყოფნის. დიახ. როგორც რატიმ თქვა, დიდი ნაწილი ბიუჯეტის არის ტრანსფერზე დამოკიდებული და ადიგენის ბიუჯეტი რომ წირია, ეს მუნიციპალიტეტს ერთი შეხედვითაც ეტყობა, ალბათ დამეთანხმებით ამ თვალსაზრისით სამწუხაროდ რეგიონში ადიგენი გამოირჩევა. როგორ ფიქრობთ თქვენ, ბატონო გელა, რა არის მთავარი პოტენციალი, რაზეც თვითმმართველობამ აქცენტი უნდა გააკეთოს ადიგენში? ადიგენში საკმაოდ ბევრია კულტურის ძეგლები და დასათვალიერებელი, რაც შეიძლება გახდეს საწინდარი, რომ გაძლიერდეს ტურიზმი, აღორძინდეს და უფრო დიდი ყურადღება მიექცეს, მეტი შემოსავალი იქნება ტურიზმიდან, მე ასე ვფიქრობ, და რესურსების გამოყენება, რაც შეეხება ხეტყის ხემასალის ჭრას გატანას, იქ ცოტა დღეს მდგომარეობით რამდენადაც მე ჩახედული ვარ და წლების მანძილზე პრაქტიკა მქონდა, როგორი იყო და როგორი მოქმედებდა კანონმდებლობით, როგორი იყო ჭრა და გატანა და რა შემოსავალი რჩებოდა რაიონში,
შესაძლებელია გაკეთდეს რამოდენიმე, ნუ არის ფაქტიურად არსებობს ქარხნები, რომლებიც ამუშავდება და მაგალითად რომელი გაუქმებული ქარხნის, ესე ვთქვათ, ამოქმედება შეიძლება. მაგალითად არის ხეთქის გადამამუშავებელი ქარხანა პაკო, ასეთი შპსე იყო, რომელიც გაჩერებული იყო წლების განმავლობაში და მე ვფიქრობ, უნდა ამოქმედდეს და ნახევარ ფაბრიკატი, ასე ვთქვათ, ამუშავებული, ნახევრად გადამუშავებული ნედლეული თუ გავა, უფრო უკეთესი იქნება და შემოსავალი დარჩება რაიონში. ასე ვთქვათ, იქნება კიდე სხვადასხვა სახეობებზე შეიძლება იმუშაოს, რომელიც იქნება პატარა, მცირე, მაგრამ რაოდენობრივად მეტი და საკმაო შემოსავალს მოუტანს, როგორც პაკოს. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაცა მეწარმეობის განვითარებით არის შესაძლებელი ბიუჯეტის ზრდა ადიგენში. დიახ, აი ხეტყეზე გააკეთა და საწარმოების ფუნქციონირებაზე აქცენტი მაგელამ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რითი შეიძლება ადიგენის ბიუჯეტის ზრდა რეალურად ადგილობრივი შემოსავლებით? ადგილობრივი შემოსავლები რო გაიზრდეს, იმისათვის საჭიროა აუცილებლად ანუ მათ შორის თელერიგის აკანდებლო აქტების ცვლილების მოგვარება და ამას ცოტა უფრო სხვაგვარად უყურებ მე, ანუ აუცილებელია ყველათვის მართველი ერთეულს მიეცეს საკანდებლო ინიციატივის უფლება, ამას ემიტო ვიძახი, რომ ანუ შემდეგში თვითონ მუნიციპალიტეტებმა აბსოლუტურად, ანუ საკრებულო მით უმეტესი 50 წევრმა, რომელიც ახლა პრაქტიკულად არაფერს შეიძლება ხელფას და შემდგომ შეიძლება ეს ტენდენცია გაგრძელდეს. საკრებულოს წევრები შეგახსენებთ. დიახ, აღიარებ, რომ ანუ ამ შემთხვევაში საკრებულო უფრო მეტად უნდა დაიტვირთოს ფუნქციურად მათ შორის კანონშემოქმედებით საქმიანობით, რომელიც ასევე მუნიციპალიტეტის პროცესებში გააჩანსაღებს, ანუ მთელი საკანდებლო აქტებში უნდა მოხდეს ცვლილება. მრის შედეგადაც შემდეგ ანუ მე ერთეს დავასახელებ, ანუ არის სივრცის ტერიტორიული დაგეგმარების არანაირი დოკუმენტი, რაც საშუალო შესაძლებლობას მისცემს მუნიციპალიტეტს აბასთუმნის თუნდაც რაიმე სახის ინტერვენცია მოხდეს ინფრასტრუქტურის მიმართულებით განვითარდეს, ანუ აბასთუმნა უნიკალურია წარმოიდგინეთ სრული რეაბილიტაციის დაწყების პროცესში რამდენი დასაქმება. ანუ მე უფრო კიდე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სარეკრეაციო ზონად, ანუ დასასვენებელ ზონად გამოცხადდეს თრიალას ტბების მიმდებარე ტერიტორია, ანუ იქ მხოლოდ გზის მიყვანის შემთხვევაში, მოასფალტების შემთხვევაში ამასენ სოციალურ ქსელში ვიზახდი, რომ ანუ ნებისმიერი ბიზნეს სუბიექტი სიხარულით განახორციელებს რაიმე ინფრასტრუქტურულ პროექტს, მოაწყობს რაიმე დასასვენებელ ზონას, ანუ სასტუმროს, ანუ კვების ობიექტს და ასე შემდეგ, როგორც საქართველოს ნებისმიერ უკვე განვითარებულ ტყას ახასიათებს. და აუცილებელია კიდევ ანუ გაკეთდეს გოდერის უღელტეხილზე და ზეკარის უღელტეხილზე გამავალი გზები, ანუ ამაზე არის საუბარი ორივე შემთხვევაში. ის რა, ყველაფერზე საუბარია წლების განმავლობაში, მაგრამ არსებითად გადადგმული პროექტის დაველოდებით დაფინანსებას და უკვე ანუ მუდმივად ესეა, რომ აი წელს უკვე ჩამორიცხულია თანხა, მეორეს დაიწყება წელს და ნუ არსებითად გადადგმული, რაც არის არსებული პრობლემა, ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ, ხო, რომ იყოს დაწყებული, ვიტყვით, რომ დაწყებულია. ეს თქვენ მოგეთ უფრო აქცენტს აკეთებთ ტურიზმ მზე. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, მოკლედ, ალბათ ყველა მუნიციპალიტეტს უნდა ჰქონდეს თავისი განვითარებისთვის, ესე ვთქვათ, მიმართულება. როგორ ფიქრობთ თქვენ, უფრო რა მიმართულებით უნდა განვითარდეს ადიგენი და რა მიმართულებით უნდა აიღოს მთავარი აქცენტი თვითმართველობა? მეს უნდა იყოს, არ ვიცი, უფრო ზოგადად სოფლის მეურნეობის მიმართულება, ეს უნდა იყოს ტურიზმი. მაინც რაში ხედავთ თქვენ? გარკვეულწილად სოფლის მეურნეობა უფრო წამყვანი დარგი იყო და არის, როგორც მაღალმთიანი რეგიონისთვის და აუცილებლად უნდა განვითარდეს და სოფლის მეურნეობაში მარტო მიწათმოქმედება არ არის და მეცხოველეობა არ არის განვითარებული, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა განვითარდეს და დიდი მოგება შეიძლება მოიტანოს როგორც ეკონომიურად მოსახლეობისთვის, ესე მთლიანად მუნიციპალიტეტისთვის იქნება სასარგებლო. და წეღანაც აღნიშნე მე ჩემს საუბარში, რომ აუცილებელია განვითარდეს ტურიზმი. ტურიზმი როგორც აღნიშნე, ძალიან ბევრი, დაახლოებით 90 კულტურის ძეგლია ნანგრევებზე მაქვს საუბარი, ძველი, მიტოვებული, ალბათ მეორე, მეხუთე, მეშვიდე საუკუნის ძეგლებია რაიონის ტერიტორიაზე და შეიძლება მეტწილად მათი ჩაჯენა, ასე ვთქვათ, ტურებში და კიდების მოქმედებით. აი როგორ ფიქრობთ, თუნდაც აი ამ თვითმართველობის, ესე ვთქვათ, მთავარ როლს და ესე ვთქვათ, წილს იმაში ხედავთ, რომ ეს ნახევრად დანგრეული ტურისტული ძეგლები რაღაცნაირად კეთილ მოიწყოს, თუ ინფრასტრუქტურა გაკეთდეს იქამდე მისასვლელად? ძეგლები უნდა გაკეთდეს, ის სანახაობა, ის რაც დარჩენილია, ის სიძველეები უფრო ღირებულია, ვიდრე ახლა მათი აღდგენაზე საუბარი ზედმეტია. უნდა იყოს ინფრასტრუქტურა, გზები მიყვანილი და სადაც უფრო არის ბუნებრივია
შემონახული უნდა იყოს ბუნებრივი, როგორც არის დარჩენილი, მე ასე ვფიქრობ და მეტი წილი დასჭირდება ალბათ უფრო არის ადგილები, სადაც არქეოლოგიური მუშაობა დასჭირდება. Yeah, თუმცა ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ გადაცემის დასაწყისში იმაზე, რომ ადიგენის ბიუჯეტი საკმაოდ მწირია და ზოგადად მცირე სარემონტო სამუშაოებს საკმაოდ დიდი თანხა სჭირდება. საინტერესო, რამდენად შეიძლება გაწვდეს ამას ადიგენის ბიუჯეტი? შეიძლება, რომ მისასვლელი გზები მოაწესრიგოთ იმდენად, რამდენადაც ეს უკვე გახდის ცნობაც იმ ძეგლებს, სადაც მისასვლელი იქნება. დიახ, ტურიზმთან დაკავშირებით როცა საუბრობთ, არ შეიძლება რაღაცნაირად მხედველობის არიდან გამოვიდეს ადიგენში აბასთუმანი, თუნდაც იმიტომ, რომ ეს არის საკურორტო ზონა, ასევე აქ არის ასტროფიზიკური ობსერვატორია და ასე შემდეგ. ძალიან დიდი ხანია საუბარია იმაზე, რომ აბასთუმანი უნდა მოწესრიგდეს, იქ გაიმართოს ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ, თუმცა მნიშვნელოვნად წინ გადადგმულ ნაბიჯებს ჯერჯერობით ვერ ვხედავთ. მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ გავრცელდა ინფორმაცია და გამოქვეყნდა თანხები, თუ რა რაში უნდა დახარჯულიყო. რაში ხედავთ თვითმმართველობის როლს თქვენ აბასთუმნის განვითარების თვალსაზრისით? თვითმმართველობის როლი, ანუ ამ შემთხვევაში, ნუ სამწუხაროდ ვერ გავიქცევით იმ თემას, რომ ადიგენის ბიუჯეტი საკმაოდ მცირე შემოსავლიანია და როგორც უკვე ვთქვი, ანუ სახელმწიფოს ინტერვენცია საჭირო თვითმმართველობა თავისი ბიუჯეტით, ნამდვილად ვერ ჩევერო. ყოველ შემთხვევაში აბასთუმნის მთლიან რეაბილიტაციის პროცესში თვითმმართველობის როლი ერთ-ერთი შეიძლება გამოიხატოს მხოლოდ იმაში, რა ახსენე წერან დოკუმენტები, სივრცის ტერიტორიული დაგეგმარების და განაშენიანების რეგულირების გეგმების არსებობა. ესეთ დოკუმენტი ნამდვილად არ არსებობს, ვინაიდან ანუ აბასთუმას მოსახლეობა საწუხებს, ახ ყველაზე მეტად პრობლემა არის ის, რომ თვითნებურად დაკავებული მეწლობით დაკავებული მიწების, ანუ სადაც არის საგარაჟი ადგილები და სხვადასხვა სამეურნეო დანიშნულების შენობა ნაგებობები უდგათ და შესაბამისად ვერ ხორციელდება მათი, ანუ როგორც თვითონ კომისიის მიერ, საკრებულოს შექმნილი კომისიის მიერ აღიარება და სწორედ იმ მიზეზით, რომ ანუ ყოველას აბსოლუტურად ერთ და იდენტური მიზეზით ეუბნებიან უარს, რომ არ არსებობს განაშენიანების გენერალურ გეგმა და რა უდგას ამას აფუძვს, როცა საკრებულოს წარმოადგენლობითი ორგანოს ნორმატიული აქტი შეიძლება განისაზღვროს სწორედ ეს გეგმა. რატომ აკეთდება ეს ამ დრომდე და რატომ არ გაკეთდა, როგორ ფიქრობთ, ადიგენის თვითმმართველობაში? შემიძლია ვივარაუდო ეს, ანუ ამის ჩემ პერიოდში, ვინაიდან ჩემს თვითმმართველობაში შავის პერიოდში უკავშირდებოდა სწორედ იმ მოლოდნის, რომ სრული რეაბილიტაციის შემთხვევაში გამიჯნულიყო და კერძო და სახელმწიფო, ანუ მოგეხსენებათ, ანუ კერძო საკუთრების და კანონების შემთხვევაში სახელმწიფოს უკვე მოუწევდა იქ რაიმე ეს რეაბილიტაციის პროცესში, ან შენობა ნაგებობის განთავსების შედეგად კომპენსაციის გადახდა და შეიძლება ეს უარი ამითაც იყო განპირობებული, მაგრამ ეხლა ნამდვილად ვერ გეტყვით, რატო არ ხორციელდება, რაც ანუ შეიძლება მაშინაც და ნუ ეხლაც მით უმეტეს, ანუ ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ არ ხორციელს ხამოს ხლება ვერ იკანონებს. ანუ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაიმიჯნოს სწორედ ის მიწა და მას დამაგრებული ის შენობა ნაგებობები მოიქცეს მათ საკუთრებაში, რის შედეგადაც უკვე შესაძლებელი გახდება მთლიან რეაბილიტაციის პროცესის საუბარი. დიახ, საინტერესოა თქვენი ხედვა აბასთუმანთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს აბასთუმანი ადიგენის მუნიციპალიტეტში არის ერთ-ერთი რაღაცა მთავარი დეტალი, ასე ვთქვათ. Ну, სწორებს დანა ბატონმა რადიმ, რომ აბასთუმანში ეს დაკანონება, რასაც ქვია მითვისებული და ასე მიტაცებული საჯიხურე თუ პატარა ფართები, პატარ-პატარა დამხმარე მეურნეობისთვის ფართები, ყველას აქვს თითქმის ყველა ოჯახს წლების განმავლობაში. მე მაქვს ასეთი ფაქტიც ვიცი, რომ ერთ-ერთ მოქალაქეს დაუკანონეს ეს ძველი გაშენებული რაღაცა დამხმარე მეურნეობის ფორმის შენობა და არ დაუკანონეს ეზო მიწა, რაზეც ეს შენობა დგას. ასეთი ძალიან ბევრია. მე ვხედავ, რომ აქ მუნიციპალიტეტის გამგეობის და საკრებულოს რაღაც არაჯეროვანი მუშაობის შედეგია და ალბათ ან არ უნდათ ამ დაკანონებებში მიიღონ მონაწილეობა, რამდენადაც რა ვიცი, ალბათ უფრთხიან ან საშიშროებას ხედავენ. არსებობს რეალურად რაიმე საშიშროება, საფრთხილოა, საფრთხილოა, ესე ვთქვათ. საფრთხილო იმდენად არის, შეიძლება დააკანონონ ვიღაცას, დაუკანონონ მეორეს არა და ამის მერე შეიძლება მოხდეს დაჯახება, გამოჩნდება და ყველა თავის თავს ამ ლოგიკით რომ ეს რომ დაუკანონო, მე იმას მეორე, მესამე და მეოთხე მოყვა. თუმცა ბოლომდე ეს ეგრე არ არის, თუ სჭირდებათ ესეთი პიროვნებებისთვის და ესეთ ადგილებში არის დაკანონებული, სადაც მართლა შეიძლება იყოს. და გარდა ამისა, რა შეიძლება გააკეთოს ადგილობრივმა თვითმმართველობამ რეალურად? მე ფიქრობ, ეს გაკეთება შეუძლია მოკლედ აბასთუმნის პოტენციალის გამოსატანებლად. მოსახლეობის სასარგებლოდ თუ ვიმსჯელებთ და ჩავთვლით, რომ მოსახლეობას უნდა დავეხმაროთ ყველა გაჭირვებისა და ყველა მდგომარეობიდან გამოსასვლელად,
მე ვფიქრობ ეს რომელიც კანონმდებლობით არის 2007 წლამდე გაკეთებული კონდაც მოღებული თუ დაკავებული ჰქონდა ტერიტორიები, ის უნდა დაუკანონდეს ჩემი აზრით ყველას განურჩევლად იმას წარმომავლობისა ვისია და ქართველის არის ომეხი თუ თათარის უნდა დაუკანონდეს და შემდეგ ამ განაშენიანების და კულტურული ძეგლების მემკვიდრეობის ხელყოფის საწინააღმდეგოდ რო არ მიღებული არ იყოს ეს სიტუაცია შეუძლია გამოისყიდოს მერე სახელმწიფო მემკვიდრეობისგან და მოაწყოს და გააწყოს ისაბასტუბანი როგორც გეგმით არის გათვალისწინებული და განაშენიანდეს კულტურულად და ნორმალურად განვითარდეს. ერთია ტურიზმი, ტურიზმის განვითარება, რაზეც რეალურად ადიგენის განვითარებაზე როცა საუბრობთ, ვერ გავექცევით ამ თემას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თუმცა ამ ყველაფერთან კავშირში საუბარი ძნელია სასმელი წყლის გაზიფიცირების და ნუ სოფლის მეურნეობაზე ვისაუბრებთ, სარწყავი წყლის გარეშე. თქვენ ალბათ ორივე ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ადიგენის ძალიან ბევრ სოფელში დგას რეალურად სასმელი სარწყავი წყლის პრობლემა და ასევე გაზიფიცირების პრობლემა, იქ სადაც არის სარწყავი წყალი, შეიძლება არის კიდე სარწყავი არხი, მაგრამ არ არის გამართული, ან თუ არის გამართული ძალიან ხშირად ფუჭდება და შემდგომ მისი შეკეთება პრობლემა და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ თქვენ, რა შეიძლება გააკეთოს თვითმმართველობა, ამ პირადად თქვენ რას გააკეთებთ იმისთვის, რომ ძალიან ბევრ სოფელში გადაიჭრას ეს საკითხები? ძალიან აქტუალური საკითხია, მით უმეტეს ევან წლევანდელი გვალვიანობის პირობებში, ანუ სარწყავის პრობლემა მართლაც აჩვენა, რომ ანუ არასწორი მენეჯმენტის შედეგად რა პრობლემების ინა შეიძლება აღმოჩნდეს მოსახლეობა სარწყავთან დაკავშირებით, ანუ მათ შორის სოფელ უდეში, რომელსაც ანუ შეიძლება ვინმე იფიქროს, რომ არასოდეს არ ანუ არის სიმხელა წყლის რესურსი, ანუ ხელოვნური ტბის სახით, რომ ვინმე იფიქროს, რომ ამის პრობლემა სოფელ უდეში არასოდეს დადგებოდა, მაგრამ არასწორი მენეჯმენტის შედეგად ისე იქნა გამოყენებული ეს რესურსი მთელი სეზონის განმავლობაში, რომ ეხა მოგხსენებათ ისეთი კულტურების როგორც არის კომბოსტო, სწორედ რომ გასარწყავიანების პერიოდია და წვეთსწყალი არ მოდის. არასწორი მენეჯმენტი ახსენეთ თქვენ, აი რატომ გვაქვს ეს პრობლემა? არ არიან ადამიანები, რომლებმაც უნდა იცოდნენ რა როგორ უნდა გააკეთონ თუ სად არის პრობლემა? ანუ წყალია და რეალურად ვერ ვანაწილებთ და მაინც უწყლობის პრობლემაა, ხო? რეალურად ეს გამოდის ეხა თქვენი საუბრიდან და რა არის პრობლემა, როგორ ფიქრობთ? Ну, проблема არის იმ როგორ გითხრათ, გულგრილ დამოკიდებულებაში მოსახლეობის პრობლემებისადმი, რაც არსებითად ახასიათებს ადგილობრივ ხელისუფლებას ადგენში და სწორედ აქედან გამომდინარეობს, სწორედ არ არის მოუგვარებელი პრობლემა, ისეთი არ არის მით უმეტეს ახლა სარწყავის პრობლემა, რომ და მუნიციპალიტეტმა თავისი რესურსით თუნდაც ადამიანური და თუნდაც ფინანსური ვერ მოაგვაროს, ამის პრობლემა არ არსებობს. მოკლედ ვიტყვი სარწყავს რაც შეეხებოდა, ნუ საკმაოდ დიდი პრობლემებია, არის სოფლები სადაც ამის დებეტიც არ არსებობს წყლის და ნუ გასაგებია, მაგრამ ნუ სასმელ წყალთან დაკავშირებით, ანუ სოფელ აბასთუმნის დავარხნის და მაგ სოფლების მაგალზე შემიძლია გითხრათ, გასულ წლებში სადღაც 500,000 ნახევარი მილიონიანი ტენდერის და ანუ მოსახლეობასთან ამასთანაც ქონდა შეხვედრობა და ანუ გრაფიკით რო ქონდა წყალი, ეხლა ეგეც აღარ აქვთ და მაშინ როდესაც სადღაც 500,000 მილიონის თანხა გაიხარჯა წყლის აი მაგ სოფლებისათვის წყლის მოყვანის პროცესში. Тех, გარდა წყლისა არის ასევე პრობლემა გაზიფიცირებას, თუმცა მაინტერესებს თქვენი ხედვა წყლის პრობლემების გადაჭრის საკითხთან დაკავშირებით, ბატონეგელა. სარწყავი წყლის მოგვარება ჩემი აზრით ძალიან რთული არ არის, უბრალოდ უნდა სწორად ძანა კარგი მენეჯმენტი და აკაც მხოლოდ ნებაა საჭირო ისეთი. ნებაა საჭირო, დიახ, მე შემიძლია ფაქტი მოვიყვანო, აი პირადად ჩვენ სოფელში რაც მოხდა და როგორ რატომღაც აი უღურადღებობის უპატრონობის შედეგად დარჩა ხალხი დღეს, რომ ვერ მოუწყავს ნიადაგი და თავისი მოსავალი ვერ მიუღია სათანადოდ. ეს მოხდა დაახლოებით უდის ხელოვნური ტბა გაკეთებულია სადღაც 70-იან წლებში. ჩემი ასაკი მადლებს იმის უფლებას, რომ შემსწრებიყავი იმის დამონტაჟების გაკეთების. მას შემდეგ წლევანდელ წლამდე არ ყოფილა შემთხვევა, რომ დამშრალიყოს ეს ტბა. ანუ წელს დაიცალა აგვისტოში უკვე, როცა საჭირო იყო წვები, ფიზიკურად წყალი აღარ იყო. დიახ. ეს არის აი რაღაცა, რა ვიცი, ალბათ ისეთი ანომალიური რაღაცა დიდი. დიახ, თქო როგორ გადაჭრით მოკლედ პრობლემას, როგორ ფიქრობთ? აი გონოდა მაგას ადრე გაზაფხულზე პატრონი ჭირდებოდა სოფელს და რაიონს, უნდა წასულიყო პიროვნებები, ანუ ვისაც ხელზე წაფება და არის შექმნილი წყლდმომარაგების სისტემის სამსახურია. უნდა ჩაეშვათ იქიდან, თიდან მოდის ეს შეკრებილი წყლები და უნდა ჩამოსულიყო არხით შესავსებად
დროულად უნდა გაკეთებულიყო. ამ ბატონებმა, სადაც ადვილი იყო, შეარემონტეს, რეაბილიტაცია გაუკეთეს გასასვლელ არხებს, რომლებიც ნაწილობრივ გაკეთდა და ადვილი იყო, გაწმენდილს გაწმენდა რა თუნდა და დაფიქსირდა, რომ იქ თავისთავად ფული გაიჭარჯა, რაღაც რაღაცები ისე ხდება. ანუ ბოლივრული მენეჯმენტია ისევ პრობლემა, თქვენ ფიქრობთ. არ იყო მიზანმიმართული სამუშაოები ჩატარებული. ეს იყო გაწერილი სამუშაოსთვის არა, სამუშაო მიმდევრებისთვის, ჩემი აზრია. და ნებისმიერი ბრმა ვერ შეხედავს, თორე დანარჩენი ყველა მიხვდება ეს ასერუ არის. შემოსასვლელი არხი არ გააკეთო და გასასვლელები გაარემონტო, ამას მე მგონია აზრი არ ჭირდება მაგას მეტი ახლა. დიახ. რაც შეეხება სასმელ წყლებს, ერთი რამე მაკვირვებს, რამე არ ყოფილვარ არცერთხელ სოფლის ან საკრებულოში ან გამგეობაში. თვითმართველობაში არ ყოფილვარ, მაგრამ გარდან ვაკვირდები და ძალიან კარგად ჩანს შორიდან. როგორ შეიძლება ყოველ წელიწადს ერთდაიგივე გზა, ერთდაიგივე წყლის მომარაგების სისტემა რემონტდებოდეს, კეთდებოდეს ახალი და კიდე გაისატისების პრობლემა იყოს? ანუ რა ხდება? რა ხდება, მე ვერ ხვდები. ესე იგი, წყლის მილები ჩააწყეს, ჩამოიყვანეს წყალი როგორც უდეში, ისე არალში, სოფელ არალში, მილები არსებობს, წყალი არ მოდის. ან არასწორად არის დაპროექტებული და გაკეთებული ქაბთ რაღაცა მოსაგვარებელი, ან ბოლომდე არ არის შესრულებული სამუშაო და შემკრები წყალშემკრებები არ არის. Ну, არის პიროვნებები, რომელსაც შეუძლია დაასახელოს და მე ბევრი საუბარი მქონდა ამ თემებთან დაკავშირებით და ჩემი პირველი ამოცანა ალბათ ჩემი გამარჯვების შემთხვევაში იქნება ამ პრობლემების მოგვარება. ეს აუცილებელია და საჭიროა სოფლის განვითარებისთვის. ეხლა ადიგენში არ შეიძლება ადიგენზე ვისაუბროთ და ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ის ხმაურიანი კონფლიქტები არ გავიხსნოთ რელიგიური, რომელიც მოხდა. ბოლო ორი დღეა დაიძაბა ვითარება ისევ მოხეში. დღეს მუსლიმი თემი ითხოვდა მოკლედ იმ სადავო შენობასთან ახლოს ღობის შიგნით ლოცვის უფლებას. ხშირად რელიგიური კონფლიქტების პროვოცირებაში სწორედ ადიგენის თვითმართველობას ადანაშაულებენ ხოლმე. საინტერესოა თქვენ როგორ ფიქრობთ, რატი რა პოზიცია უნდა ჰქონდეს ადგილობრივ თვითმართველობას და თქვენ როგორ ხედავთ მოკლედ აი ამ პრობლემების გადაჭრას ან არსებული კონფლიქტებში რაღაცნაირად განმოხტვა როგორ შეიძლება მოკლედ ამ ვითარების? მოკაცავად წინა კითხვას, ანუ სარწყავ წყალთან დაკავშირებით დავამატებ, რამოდენიმე დღეს უკან ვიყოფებოდი სწორედ იმ ადგილას, სადაც აი სუდის უკვე ნახსენები ხელოვნური ტბა რეალურად მარაგდება წყლით და ანუ იმდენად სავალალო მდგომარეობა იმ არხებთან დაკავშირებით, საიდან წყალი უნდა მოედინებოდეს, ანუ ამის ფოტოსურათებს მაქვს. ჩემ უბრალოდ მაინტერესებდა, რომ ანუ შემოდგომი თუ არ მოგვარდა, ანუ გაზაფხულზე ნუ ტენდერის მის რაღაც ბიუროკრატიული პროცედურები იმდენად გაჭიანურდება, რომ შეიძლება საერთოდ თლიან სოფელი, ანუ არა თუ აგვისტოს, არამედ ივლისში და ივნისშიც სარწყავ წყლის გარეშე დარჩეს და ხო აქედან მოუწოდებ თვითმართველობას დროული რეაგირება მოახდინოს, ვინაიდან ძალიან სავალალო მდგომარეობაა შემომდინარე არხებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ამ უშუალო კითხვას რელიგიურ კონფლიქტთან დაკავშირებით, როგორც თავში ახსენეთ, მე საგრებულოს წევრი გახლავართ და როდესაც ინიცირება მოხდა იმ საკითხის, როდესაც სადაო შენობა, ანუ ეგრეთ წოდებული ანუ მოხის სადაო შენობა შენობაზე გადაწყდა მუნიციპალიტეტმა რაღაც საგანმანათლებლო თუ არ უზუსტად არ მახსოვს რაღაც ცენტრი გაეკეთებინა, ეს იყო თვითმართველობის გადაწყვეტილება. დიახ, თვითმართველობის გადაწყვეტილება იყო ცალსახად. ნუ ეს გადაწყვეტილება საიდან გამომდინარეობდა? თქვენმა მედია საშუალება მე ძალიან კარგად იცით, რაც გაჟღერდა, ნუ კონკრეტულ ვერ გადაჭრეთ, ესე ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ რაღაც არჩევნებს უკავშირდებოდა, ამას თქვენი მედია საშუალება აპელირებდა ამაზე. ანუ ეს იყო წინა საარჩევნო დაპირება, როგორც შემდეგ გაირკვა და ეს იყო სულად უგუნური გადაწყვეტილება და ამას ანუ როდესაც ინიცირება მოხდა, მე ვიყავი წინააღმდეგი, სასტიკი წინააღმდეგი, შეიძლება სტომის ოქმინახოთ. ანუ წინააღმდეგი ვიყავი, იქნა გამომდინარე, რომ ვიღაც საკუთო შენობაში, ანუ როგორ შეიძლება და რა იმე სახის, დიახ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ მნიშვნელობით თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ანუ იქ მუსლიმი მრევლის ბოიკოტირების შემთხვევაში საგანმანათლებლო ცენტრში მოუწევდა სიარული სულ რაღაც რამოდენიმე ბავშვს, ხო, იქ ძირითადად მოსახლეობის ნაწილს წარმოადგენს მუსლიმ მოსახლეობა.
როგორ ფიქრობთ, რა შეუძლია თვითმართველობას გააკეთოს იმისთვის, რომ აი ეს შექმნილი რელიგიური კონფლიქტები შეიძლება უწოდოთ, ნამდვილად შეიძლება უწოდოთ ამას რელიგიური კონფლიქტები, რომ განმოხდოს? რა როლი აქვს ამაში თვითმართველობას, როგორ ფიქრობთ? მაგრამ თუნდაც მაქს აკრებულოს თომაზე, მე ვთავაზობდი ეს რაღაცას, რომ ანუ ვინაიდან შენობის პირვანდელი წარმომავლობის ბედი გადაწყდებოდა, ანუ რაც აბსოლუტურად ცდებოდა რაიონის კომპეტენციას, ვთავაზობდი, რომ უბრალოდ ღობე შემოევლოთ შენობისათვის და ესე ხელუხლებელი ყოფილიყო, რათა ესკალაცია არ მომხდარიყო პრობლემის, რომ ღობე იმისათვის, რომ დაუშვათ პირუცხს თუ ვიღაცა ნასვამ ადამიანის პირობითად რაღაცა შეურაცხყოფა არ მიეყენებინა ვიღაცის თუ საკულტო შენობისათვის. აი ამას ვთავაზობდი, რაც არ გააკეთეს და ანუ მოხდა ის, რაც მოხდა რა, ანუ სიტუაციის ესკალაცია მივიღეთ. ბატონგელა, თქვენ მითუმეტეს შინაგან საქმეთა სამინისტროში ნამუშევარი ხართ, ძალიან კარგად გესმით ამ პრობლემების არსი, ესე ვთქვა, ისიც ძალიან კარგად, საიდან მოდის ეს ყველაფერი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა როლი აქვს ადგილობრივ თვითმართველობას? გნებავთ პროვოცირებაში ასეთი კონფლიქტების და გნებავთ უკვე შექმნილი კონფლიქტების, ესე ვთქვა, განმტკვრაში? მე მგონია, რა როლიც აქვს, სწორედ აღნიშნეთ თქვენ, რომ პროვოცირებაში უფრო როლი აქვს, ვიდრე მოგვარებაში პრობლემისა. მე ასე ვფიქრობ. იმიტომ არ არსებობს სოფლიო მასშტაბით მოუგვარებელი პრობლემა, არ არსებობს. სახელმწიფოები ებრძვიან რაღაცა ურთიერთ პრობლემები აქვთ და ისინი ნახულობენ კონსენსუსს და შეთანხმებას და რაღაცა დათანხმებაზე მიდიან ან ერთ მხარე ან მეორე. აქ როლი უნდა ითამაშოს ადგილობრივ მართველობამ, რომელიც მედიატორის როლი, ფიქრობ. რა თქმა უნდა, არაფერს არ აკეთებს საიმისოთ და პირიქით. მე რამდენადაც ვიცი, მოსახლეობაში ახლა ურთიერთობის დროს გამოვლინდა, რომ რაღაც უფრო მეტი დაჩაგრივსკენ ამ აჭარული მოსახლეობის შეურაცხყოფისკენ და ასეთი რაღაცა არასწორი ნაბიჯებია გადადგმული ამ აი საკრებულოს მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის მხრიდან. საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით მინდა აუცილებლად გკითხოთ, ძალიან ხშირად ისმის ადგილობრივი მუსლიმებისგან ჩივილი მის შესახებ, რომ ადიგენში არ არიან დასაქმებული მუნიციპალიტეტში ადმინისტრაციულ შენობაში, ასე ვთქვათ, ადგილობრივი მუსლიმები. ჩვენ გვახსოვს ესეთი თეიმურაზ მიქელაძის სარჩელი რელიგიური ნიშნის დისკრიმინაციაზე. ის აცხადებდა, რომ რადგან მუსლიმი იყო, მაგალითად სოფელ მოხის თემში, ის არ დანიშნეს სოფლის რწმუნებულად. როგორ იქნება თქვენი საკადრო პოლიტიკა? ეს შეკითხვა ორივესთან მაქვს. რატი თქვენ რომ გვიპასუხოთ? კი ბატონო, ანუ თავიდანო გეტყვით იმას, რომ ჩემ ნაციონალ მოძრაობის ადგენის გამსვლელ მუნიციპალიტეტს, ანუ პარტიულ სიაში, ანუ გამსვლელ სიაში მესამე ადგილად, მესამე ნომრად წარმოდგენილი ყო ჯემალ იაკობაძის სახით საპიროვნება. ნუ ამ შემთხვევაში ეს რაღაც სიახლეა პოლიტიკურ ადგენის პოლიტიკურ ცხოვრებაში, ვინაიდან როგორც უკვე თქვით, ესე დომინანტურ პოზიციაზე მუსლიმი სარწმუნოების არსე წარმოადგენელი დღემდე არ ყოფილა. დიახ, ანუ ამ ეტაპზე ნუ მუნიციპალიტეტში ვერც ერთ თანამდებობა გადა ტერიტორიული ერთეულის წარმომადგენელს, იმერ ტერიტორიული ერთეულებს, სადაც აბსოლუტური უმრავლესობა არის მუსლიმ საზმუნების სამსარებლოების გარდამარცხულებების არც ერთი არ მუშაობს და ნამდვილები შემიძლია გითხრათ და შეფასების მხოლოდ ერთი მიდგომა იქნება, მაღალი კომპეტენციის ზღვარი და იმ რთულ ანუ საქმეებში გამოყოლა, რასაც რეალურად ჩვენ ვაპირებთ, რომ მუნიციპალიტეტს გავაკეთოთ იმ საქმეებში. ბატონო, იგივე შეკითხვა მექნება თქვენთანაც. ეს ძალიან მტკივნეული საკითხია ხოლმე იქ ადგილობრივი მუსლიმებისთვის. ერთხელ ჩვენ გვქონდა სიუჟეტი იმაზე, რომ შენობლობაზეც კი ვერ ვნახეთ ვერც ერთი დასაქმებული მუშა მუსლიმი, გზის მშენებლობას გულისხმობ. როგორ იქნება თქვენი საკადრო პოლიტიკა ამ თვალსაზრისით? ჩემი საკადრო პოლიტიკა, ჩემი გასული შემთხვევაში გადაწყვეტილი მაქვს ერთ-ერთი მოადგილე ჩემი შემთხვევაში იქნება მუსლიმ მოსახლეობიდან, რა თქმა უნდა, სათანადოდ განათლებული და მომზადებული პიროვნება, რომელიც ყველა საკითხს, ყველა მუსლიმი მოსახლეობის პრობლემას მოიტანს ჩემამდე და გადაჭრილი იქნება მაქსიმალურად, მინიმალური პრობლემაც რო იყოს, ის იქნება მაქსიმალურად გათვალისწინებული და გადაჭრილი მოსახლეობის სასარგებლოდ. ახლა რამოდენიმე კანდიდატი ყავს, დაახლოებით 4-5 კანდიდატი ყავს მუსლიმ მოსახლეობიდან. ანუ საარჩევნო პროცესში ეს ადამიანები არიან, საარჩევნო სუბიექტები არიან. სუბიექტები არიან, ჩართული არიან აქტიურად და მუშაობენ და შრომობენ და იციან, რომ მათ ეს შრომა დაუფასდებათ
არჩევნების შემდეგ. თითქმის ამოიძურა ჩვენი გადაცემის დრო და სულ რამდენიმე კითხვა მინდა რომ დაგისვათ და იქნებ მოკლედ, მაგრამ მაინც მიპასუხოთ. ორივე თქვენგანი არის სოფელ უდეს წარმომადგენელი, უდი არის კიდევ ადგილში ერთ-ერთი ძალიან დიდი სოფელი და ყოველთვის მნიშვნელოვანია ის თუ ვის მხარეს გადაიწონება მოკლედ ამ სოფელში მაცხოვრებლების უმრავლესობის ხმები. როგორ ფიქრობთ თქვენ თქვენს შემთხვევაში მოკლედ როგორ იქნება, რომელი თქვენგანი უფრო მეტი ხმის წამოღებას შეძლებს მშობლიური სოფლიდან? ამ შემთხვევაში მე ვიმედოვნებ, რომ ეს იქნება პირველი არჩევნები, სადაც რომელიც დამყარებული იქნება პოლიტიკურ პლატფორმაზე და გადაწყვეტილებას მოსახლეობა მიიღებს. ანუ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მოსახლეობის პოლიტიკური გემოვნება საკმაოდ ჩამოყალიბებულია უკვე, ანუ მიჯრით ყოველ წელიწადს არჩევნებია საქართველოში და შესაბამისად მოსახლეობაც უკვე დაიხვეწა გადაწყვეტილების მიღებაში და მე ვფიქრობ, რომ ხოლმე და ჩვენს წარმოდგენილ პლატფორმაზე და ჩვენს ხედვაზე იქნება დამყარებული მათი არჩევანი და არა სოფლებლობაზე, ნათესაობაზე და ასე შემდეგ. დიახ, თქვენ რას გვეტყვით? ბატონო გელა. ცოტა რთული სათქმელია, ახლა როგორ ვინ ვის მისცემს ხმას და ვის მეტი ხმა ექნება, ცოტა ძნელი. მოლოდინი როგორი გვაქვს, თორემ ბურებრივი არავინ მეცი წინასწარ რა იქნება. მე ვფიქრობ, საკმაოდ კარგი პროგრამა აქვს ევროპულ საქართველოს. მე ვფიქრობ, ხალხი დააკვირდება და ახსოვს ჩემპიონებაში, ну, რა კონდიც არის და რის გამკეთებელი ვარ და ასე ვთქვა, იმედი მაქვს. ეხლა მაგრამ თქვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი იყავით. პოლიციელები არ უყვართ ხოლმე ხშირ შემთხვევაში. არ უყვართ, ეს არ ნიშნავს პოლიციელი დამჯერილი რო იყოს და მარტო. ხო, ეს ასე არ უნდა აღიქმებოდეს, მაგრამ ზოგადად არის კატეგორია ხალხი, რომლებიც კარგად მიცნობენ და უფრო მეტიც იციან ჩემი ნიშრომის საქმიანობა და იმედოვნებ მათი გულისხმერების იმედი მაქვს. Ну, როგორც ახალგაზრდა ჩემ მოწინააღმდეგეს, მე ურჩევდი, რომ ღმერთმა ხელი მოუმართოს, მაგრამ გაითვალისწინოს, მეც გავითვალისწინე, ხა მე დარწმუნებული რომ ვიყო რაღაც ეგზიტპოლების შემდეგაც, რომ დავწმუნდე მე, რომ რაღაცა ნაკლები რეიტინგი მაქვს თუნდაც 10 ხმით, მე მაგალითად სხვა რაღაცა გადაწყვეტილებას მივიღებდი, უკან დავეხევდი, უკან დავეხევდი ან მოხსნით კანდიდატურა? შესაძლებელია მოხსნა, თუ მე დავწმუნდები, რომ აი აზრი არ აქვს ბრძოლას და ხელი არ შეუშალო. ვის სასარგებლოდ მოიხსნით კანდიდატურას? ამ დროისთვის ცნობილია რატი ტატარაშვილი, ზაქარია ენდელაძე და მინდია ჯერია. ვის სასარგებლოდ მოიხსნით კანდიდატურას? ზაქარია ენდელაძეს საწინააღმდეგოდ რო ვერ მოიხსნით, ჩვენ ოპოზიციური პარტიებიდან ვართ და ფაქტია ეს და ვიბრძვით იმისთვის, რომ ზაქარიას მართველობა დამთავრდეს რაიონში და მოსახლეობა მოისუნთქოს. ყოველ შემთხვევაში მე იმედოვნებ და ვაზროვნებ ისე, რომ თუ რატის მეტი რეიტინგი ექნება, რახან ერთი სოფლიდან ვართ, ალბათ ამას წაადგენდა ჩემი სოფლის ხმები. რომ და მისასარგებლოდ დათმობდით? თუ მე დავწმუნდები, რომ არის აი ესეთი დაგერწმუნებ თამაში, წინასწარი გამოკითხვა, მაგალითად გამოკითხვა, ახლა მუშაობთ და მაგას პრობლემა არ არის, ახლა სოფლის მოსახლეობაში და რაიონის მოსახლეობაში თვითონაც კარგად იცის და მეც კარგად ვიცი. ეგრე აი ერთი შემოვლით ჩანს ფიზიკურად დააკვირდები და მიხვდები საით მიდის საქმე. დიახ, და სულ ბოლო შეკითხვა, რამდენად თავისუფალია წინასა არჩევნო გარემო და რამდენად თანაბარ კონკურენტულ გარემოში გიხდება საარჩევნო კამპანიის წარმოება? ამაზე რო გვიპასუხოთ, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება და უნდა დავასრულოთ. ეს არის ერთი შეხედვით შეიძლება ვინმეს მოიჩვენოს ეს თავისუფალი, იმიტომ რომ მაგრამ გასული წლის არჩევნების მეორე ტურმა საცხად აჩვენა ის თუ რაზეა წამსვლელი ხელისუფლება. რაზეა წამსვლელი და ან ნებისმიერი ავანტიურაზეა წამსვლელი, რეალურად გასული ტურის გასული წელს არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობაც, ანუ მე ვფიქრობ პირადად, რომ ანუ აბსოლუტურად არ იყო საჭირო, ანუ მიუღებელი იყო იმ თვალსაზრისით, რომ რეალურად მთელმა წნეხმა და ერთი ნაციონალური მოძრაობის პარტიის გაყოფის ერთ-ერთი საკითხი ესეც იყო. ანუ დავასრულებ, რომ რეალურად წეხმა გადაიარა იმ აქტივისტების, იმ სოფელ დასახლების, პირველად დასახლების და განსახლების შეარსებულმა აქტივზე გადაიარა, იმ ნაცმოძრაობის, მაშინდელი ნაცმოძრაობის აქტივზე და მათზე წოლაზე და ასე შემდეგ გადაიარა და მათ შორის, რა ვიცი, მე ვიცნობ, ვინც დღემდე სამუშევრად არის დარჩენილი, მათ შორის ჩვენი მეგობრები და ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ ერთ შეხედვით ვიღაცა შეიძლება აბსოლუტურად თავისუფალი მოეჩვენოს ეს გარემო, მაგრამ ის რომ ამ წინასაარჩევნო პერიოდშიც არის რაიმე ისეთი, ანუ თუ მოხდება ცოლა და შინება, თუ მოხდება ისე, რომ დაუშვათ ადიგენში იქნება მეორე ტური, ანუ და აქედან ერთ-ერთი იქნება სახელმწიფო კანდიდატის წარმომადგენელი, ანუ ვარაუდის დონეზე რომ დაუშვათ ეს, რასაც ნუ აბსოლუტურად გამორიცხავთ ამ შესაძლებლობას, მაგრამ მაინც რომ დაუშვათ, ანუ ჩათვალეთ, რომ ანუ ხო რაღაც წარმოვიდგინოთ, რომ რა დონეზე წამსვლელები არიან, მათ შორის ადგილობრივი ხელისუფლების ნებისმიერი საჯარო მოხელე
რომ გამარჯვებას მიაღწევა სახელმწიფო კანდიდატმა. რისი დასტური ზღვაა გასული წლის არჩევნების სახით. თქვენ რას გეტყოდით ამასთან დაკავშირებით? მოკლედ თუ შეიძლება ბატონობა და დავასრულოთ. ისე სწორედ ბზანარათი, მე გასული წლის არჩევნების მეორე ტურის დროს გავიხსენებდი, ჩემი ისტორიის მანძილზე რაც ვარსებობდა ამდენ არჩევნებში მიმღია მონაწილეობა და თავსწრები ვარ, არ მახსოვს სოფელუდეში ყოფილიყოს სპეციალური დანიშნულების რაზმი გამოყენებული და მოყვანილი. ამ დროს იყო რამოდენი ერთი 6 თუ 7 ავტომობილის ეკიპაჟი იყო სპეციალური დანიშნულების რაზმი იდგა სოფლის ცენტრში. ვისთვის, რისთვის, რა საჭირო იყო, ჩემთვის გაუგებარია. თქვენ როგორ ფიქრობთ, რისთვის იდგა? რისთვის იყო ალბათ ეს პრაქტიკულად შეიძლება ასე ჟღერდეს, რომ ექსესების თავიდან აცილების მიზნით, მაგრამ სოფელუდეში ასეთი რამე არ არსებობს, რომ მოხდეს. მაგრამ თვითონ მართველობის აპარატის მხრიდან გამოყენებული იყო ადმინისტრაციული რესურსი საშინლად, თითქმის ყველა ოჯახში შემოიარეს და სათითაოდ გააფრთხილეს, ან შენშვილის სამსახურიდან გამოუშვებენ, შენშვილს დაიჭერენ, იმას ჩამოახჩობენ, ამას დახვრეტენ და ასე შემდეგ. ანალოგიური მეორდება ახლა რა, ოღონ ცოტა რბილად, მე შემსწრევარ და ფაქტებიც მაქვს და ვიცი და მინდა გავაფრთხილო ჩემი მოსახლეობა, საშუალება მეძლება და მოვიყენებ ამ ეთერს, რომ ნურავის ნუ დააშინებენ, ვერავის ვერაფერს ვერ დააკლებენ, ვერც დაიჭერენ, ვერც გაუშვებენ, ვერც სამსახურიდან გამოუშვებენ. ამიტომ ჯობია იყვნენ წყნარად და მშვიდად თავის ოჯახებში და არჩევნები ჩაატარონ და მიიღონ გადაწყვეტილება თავიანთი შეხედულების მიხედვით. მაგრამ არასვენებს ეს ადამიანები დღეს ჩვენი ბატონი ზაქარიას დავალებით ხდება ეს ყველაფერი, მონაწილეობას იღებენ კონკრეტული პიროვნებები და მე შემდგომში ალბათ მომიწევს მათი დასახელება, ფაქტებით ვიქნები ალბათ აღჭურვილი. შემოვლები ხდება და პირდაპირ ეუბნებიან შენ ამ ადგილზე მიხვალ, აჩვენებ, გადაუშლი, უნდა აჩვენო რა შემოხაზა. შეგიძლია დაასახელოთ თუნდაც ერთი სახელი და გვარი, ან ვინ მივიდა, ან ვისთან მივიდა? შეგიძლია დაასახელოთ. ჩავლილი არჩევნების შედეგებს აზრი აღარ აქვს ახლა საუბარს, ხო? აი ახლა ვისაც აშინებენ, შეგიძლია რომელიმე თქვა რომ დაგვისახელოთ. აი რა ქვია იმას, როდესაც პირველ ტურში ერთუბანზე მოიგებ სოლიდური სხვაობით და მეორე ტურში იგივე ამორჩევლით აბსოლუტურად შეტრიალდება სიტუაცია. აი რა ვინმე იგივე ვითარება იყო, მაგრამ მე ამარჩევნებზე ვკითხულობ. აი ამარჩევნებზე თუ იქნება ჩავთვლი მიზანში წვლილად კონკრეტული გვარის სახელებით დავასაჯაროებ და არც ერთ შემთხვევაში დავიხევ რა. ანალოგიურ თამამიძამე მოკლედ ძალიან მოკლედ შეიძლება. დიახ, ანუ მეც მინდა მიმართო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენს მიმართ ანუ რაღაც სიმპათიას გამოხატავს, ანუ ნუ რაღაც ნუ შეგეშინებათ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებთ რეალურად ამ სიტუაციის ესე მიჩუმათებას და ანუ ყველა დონეზე ვიბრძოლებთ თქვენი უფლებების დასაცავად და შესაბამისად თამამად გამოხატეთ თქვენი უფლება. და ანუ დაარღოთ არჩევნების ფარულობას, რა ძირითადი პრინციპია, რა ძირითადი მოთხოვნა სახელმწიფო იმის რომ აიძულებენ, რომ ანუ იმიდან ურნიდან გამოვიდეს საარჩევნო კაბინიდან გამოსვლის და ურნამდე მისვლამდე ერთ სამ ადამიანს, ანუ იმ ორ ადამიანსაც რო არენდობიან და მესამე რო ყავთ კიდე იმასთან ურნასთან რა. დიდი მადლობა. უხმესი მადლობა. ჩვენი გადაცემის დრო სამწუხაროდ ამოიწურა. მე კიდევ მქონდა შეკითხვები, მაგრამ სამწუხაროდ კი დასმის საშუალება აღარ მეძლევა. წარმატებებს გისურვებთ მომავალ არჩევნებში, ასევე თავისუფალ საარჩევნო გარემოს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ადიგენში მერობის კანდიდატები, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან რატი ტატალაშვილი და ევროპული საქართველოდან გელა სარაშვილი. მომავალ პარასკევს ამ სტუდიაში სხვა საარჩევნო სუბიექტებთან ერთად დაგიბრუნდებით, ასე რომ მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.